მოგესალმებით. ხვალ და ზეგ ვილნიუსის სამიტზე საქართველო პარაფირებას მოახდენს ასოცირების შეთანხმებას ევროკავშირთან. ამ შეთანხმებაზე საუბარი და მოლაპარაკებები უკვე რამდენიმე წელია დაწყებულია. შეგახსენებთ მოკლე ისტორიას. 2008 წლის რუსეთის აგრესიის შემდეგ ევროკავშირმა ევროკომისიის სახით გადაწყვიტა, რომ განსაკუთრებული და სპეციალური პარტნიორობა შეეთავაზებინა აღმოსავლეთ ევროპის იმ ქვეყნებისათვის, რომლებიც არ იმყოფებიან ევროკავშირის შემადგენლობაში და ესაზღვრებიან რუსეთს. რუსეთის აგრესიამ, რა თქმა უნდა, ამას ძალიან დიდი სტიმული გაუკეთა, იმიტომ რომ ბრიუსელში და დედაქალაქებში ევროკავშირის წევრების კარგად მიხვდნენ იმ საშიშროებას, რაც დაკავშირებულია კრემლის ახალ აგრესიულ პოლიტიკასთან მის სამეზობლოში. მას შემდეგ დავიწყეთ ჩვენ სწორედ აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივაში მონაწილეობა 5 სხვა ქვეყანასთან ერთად: უკრაინა, ბელარუსი, სომხეთი, აზერბაიჯანი და მოლდოვა. და ასოცირების შეთანხმება ასევე მოიცავს მეორე შეთანხმებას, რომელსაც ქვია ღრმა და პავლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რომლის ფარგლებშიც ჩვენ მოგვეცემა უნიკალური შესაძლებლობა გავხდეთ ერთიანი ევროპული ბაზრის ნაწილი. რაც შეეხება ვილნიუსის სამიტს, მის ისტორიულ მნიშვნელობაზე ბევრი არის უკვე ნათქვამი, დავამატებ იმას, რომ თვითონ ასოცირების შეთანხმება სავარაუდოდ შევაძალაში დაახლოებით წელიწადნახევარ 2 წელიწადში. იმიტომ რომ პირველი 29-ში იქნება პარაფირებული ტექსტი, ეს ნიშნავს ინიციალების დასმას და იმის დამტკიცებას, რომ ეს ტექსტი აღარ შეიცვლება. შემდეგ იქნება უკვე ხელმოწერა სავარაუდოდ ევროკომისიის ვადის გასვლამდე, ანუ იმ წლის შემოდგომამდე და შემდეგ უკვე დაიწყება ევროპარლამენტისა და ევროკავშირის წევრი ქვეყნების პარლამენტების მიერ ამ შეთანხმების რატიფიკაცია, რაც დროს მოითხოვს. ეს პერიოდი იქნება საკმაოდ დაძაბული ჩვენთვის, ჩემი აზრით, იმიტომ რომ სწორედ ამ პერიოდში მოინდომებს რუსეთი განახორციელოს ისეთი წნეხი ჩვენს ქვეყანაზე, რომელიც საშუალებას მისცემს მას, რათა გადაახვევინოს არა მარტო საქართველო, არამედ მოლდოვა ევროპული ინტეგრაციის გზისგან და აქედან გამომდინარე ჩვენთვის იზრდება საფრთხეები. ეს შეიძლება იყოს ისეთივე ზეწოლა, როგორიც განხორციელდა უკვე უკრაინის მიმართ და ასევე მოლდოვის მიმართ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენს წინააღმდეგ მათი ბერკეტები უფრო შეზღუდულია, იმიტომ რომ ჩვენ გაცილებით ნაკლებად ვართ დამოკიდებული რუსულ ბაზარზე. და მეორე და განსაკუთრებული ჩვენთვის ყველაზე საშიში, რა თქმა უნდა, ეს არის კონფლიქტურ რეგიონებთან დაკავშირებული პრობლემატიკა და აქედან გამომდინარე ზეწოლა. კერძოდ იგულისხმება ბორდერიზაცია, მავთულხლართებისა და სხვა ბარიერების გავლების პრაქტიკა და მოქმედებები. აქედან გამომდინარე ჩვენი ხელისუფლება უნდა იყოს ძალიან მობილიზებული, კარგად გქონდეს გათვლილი თითოეული ნაბიჯი, რათა პირველი, რა თქმა უნდა, არ წარმოეგოს ამ პროვოკაციას, მეორე, შიდა სტაბილურობა იყოს უზრუნველყოფილი, იგულისხმება პოლიტიკური ქაოსის თავიდან აცილება და სერიოზული მუშაობა ეკონომიკის მიმართულებით, რადგან გასული წლის განმავლობაში სამწუხაროდ გვაქვს ძალიან ცუდი შედეგი, ზრდა ეკონომიკური საგრძნობლად შემცირდა და თუ ეს დინამიკა შენარჩუნდა, რა თქმა უნდა, ჩვენ უფრო მოწყვლადი და უფრო სენსიტიური ვიქნებით იმ წნეხის მიმართ, რასაც კრემლი ალბათ დააპირებს. ეს იყო ზუსტად. Yeah.
რეალური არის, რომ მოვანდები ხეთქი უკრაინის მაგალითი განხორციელების საკითხი. და კონკრეტულად შეძავა მოხსნას აგრესია რომელიც განხორციელების სისტემის სტიმულიც ევროპას მოხალხეობაზე დაწყებული ხოცა ანუ ეს რუსეთის აგრესია კიდევ სტიმულს ხოამის კონკრეტულ მოხდებაზე ხოა განცხადებების იქით ევროპა აფრიკაში ესე მოხდა. ეხ არის უამრავი შეფასება ანალიტიკოსებისა და არა მარტო თვითონ პოლიტიკოსების მხრიდანაც კი რუსეთის ზეწოლის შესახებ ცალსახად საუბრობს უკრაინის პოლიტიკური ხელმძღვანელობა, პრემიერ-მინისტრი აზაროვი ცალსახად აცხადებს, რომ ისინი ისეთ წნეხის ქვეშ მოხვდნენ, რომლის გაძლება ძალიან ძნელი იყო და იყო ცალსახა მოთხოვნა კრემლის მხრიდან, რომ ასოცირების შეთანხმება უკრაინას არ გაეფორმებინა ევროკავშირთან, წინააღმდეგ შემთხვევაში იქნებოდა საზღვრების ჩაკეტვა უკრაინული პროდუქციისთვის. აქედან გამომდინარეა ჩვენი სწორედ რჩევა იმის თაობაზე და კარგი იყო ჩვენი ეკონომიკის მინისტრის განცხადებაც, რომ მოუწოდა ბიზნეს არ იყოს ძალიან დამოკიდებული რუსულ ბაზარზე, რომელიც არამყარია და არასტაბილური. ჩვენი საფრთხეები, როგორც გითხარით, დაკავშირებული იქნება განსაკუთრებით მძიმე უსაფრთხოების საკითხებთან და არა ეკონომიკასთან. მძიმე უსაფრთხოებაში იგულისხმება ბორდერიზაცია, იგულისხმება პროვოკაციების შესაძლო სწორედ აი საოკუპაციო ხაზის გასწვრივ. მე გახლავართ დამფუძნებელი ინტერნეტ გამოცემა ივერის, რომლის რედაქციაც წინა კვირას გახდათ სწორედ დვანში იმ მიზნით, რომ პირველი დაკვირვებოდა სიტუაციას, გასაუბრებოდა ხალხს და მეორე ჩაეტანა გარკვეული დახმარება ჩვენი მცხოვრებლებისთვის აი ამ ძალიან რთულ რეგიონში. და მოუწოდებ ჩვენ ყველას, რომ შემოგვიერთდეს ამ აქციაზე, ან თვითონაც განახორციელოს ეს დახმარების ჰუმანიტარული ღონისძიებები, რათა ვაგრძნობინოთ ჩვენს მემამულეებს, რომ ისინი მარტო არ არიან და სჭირდებათ აუცილებლად გვერდში დგომა, მათ შორის სხვადასხვა პროდუქტით, გასკურებით და ასე შემდეგ მოსამარაგებლად. ანუ მე ამით იმის ხაზგასმა მინდა, რომ ჩვენთვის ყველაზე დიდი საფრთხე სწორედ აი აქედან შეიძლება მომდინარეობდეს. კარგად აპრობირებულია ეს ხერხები, ეს რუსეთის აგრესიული ქმედება შეიძლება დაკავშირებული იყოს ასევე შიდა პოლიტიკური არეულობის მოწყობისკენ, ამისი უამრავი საშუალება არის, აღარ ვილაპარაკებ, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს ხელისუფლება იყოს მომზადებული, ქონდეს გარკვეულწილად გეგმა, რა თქმა უნდა, არ უნდა წამოეგოს პროვოკაციებს, მაგრამ ამავე დროს ძალიან სერიოზულად იმუშაოს საერთაშორისო თანამეგობრობასთან. ეს ნიშნავს ორ რამეს. პირველი, საერთაშორისო ორგანიზაციების ძალიან მჭიდრო და ინტენსიურ ჩარევას აი ამ საკითხების განხილვაში, ანუ რუსეთთან დიალოგის დაწყებას აი ამ ბორდერიზაციის საკითხებზე ორმხრივ თუ მრავალმხრივ ფორმატში და მეორე უკვე შიდა სტაბილურობით, პოლიტიკური და ეკონომიკური დინამიკით, ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფით შეძლოს ხელისუფლებამ ის, რომ გარკვეულწილად გაანეიტრალოს ის შესაძლო საფრთხეები და ზეწოლები, რაც შეიძლება მოდიოდეს კრემლის მხრიდან. ასოცირების შეთანხმება, რომლის პარაფირებაც მოხდება 29-ში ვილნიუსში, რა თქმა უნდა, მოიცავს ბევრ ეკონომიკურ საკითხს, მაგრამ ასევე პოლიტიკურს და პრეამბულას. მასში რა იწერება, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. არის ორი ვარიანტი. ერთი, რომ საერთოდ ამ შეთანხმებაში არ იყოს რეფერენსი, ანუ მიმართება გაკეთებული მომავალ ურთიერთობასთან დაკავშირებით ევროკავშირსა და საქართველოს შორის, კერძოდ აღიარებს თუ არა ევროკავშირი
ჩვენს მისწრაფებას ევროინტეგრაციის მხრივ და ასევე შეიძლება იყოს ნათქვამი თეორიულად რომ ევროკავშირი მიესალმება ჩვენს ევროპულ კურსს. ეს საკითხი ძალიან პრობლემატურია ორი რამის გამო. პირველი, ევროკავშირის ფარგლებში არიან როგორც ევროკავშირის გაფართოების მიმართ დადებითად განწყობილი ქვეყნები, ისევე როგორც შედარებით ნეიტრალურად. არ დავასახელებ ქვეყნებს, ეს ყველა მიცის, მაგრამ შიგნით ყველაფერი, ყველა გადაწყვეტილება ევროკავშირის შიგნით მიიღება კონსენსუსის პრინციპის საფუძველზე და აქედან გამომდინარე ერთ ქვეყანასაც კი შეუძლია ესა თუ ის ფრაზა თუ ევროკავშირის პოზიცია დაბლოკოს. ან პირიქით მისი ლობინგი გააკეთოს, რომ ჩაიწეროს. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ ევროკავშირი ევროკომისიის სახით ამ შეთანხმებაში ჩაწერს ჩვენს აღიარებს ჩვენს ევროპულ მისწრაფებებს. თუმცა 59 მუხლი, რომელიც არის ლისაბონის ხელშეკრულების, ანუ როგან გიმარტოთ ევროკავშირის მთავარი სახელმძღვანელო დოკუმენტის თუ კონსტიტუციის ნაწილი, ითვალისწინებს იმას, რომ ნებისმიერი ევროპული ქვეყანა შეიძლება გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, თუ ის იზიარებს ევროკავშირის ღირებულებებს. თვითონ ევროკავშირის ღირებულებები კი განმარტებულია მე-6 მუხლში, რომელშიც ნათქვამია, რომ ეს წარმოადგენს თავისუფლებას, ადამიანთა უფლებებს და უზენაესობის სამართლის უზენაესობის პრინციპების გაზიარებას. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის რა თქმა უნდა დადებითი იქნება, თუ 59 მუხლის მსგავსი ფრაზეოლოგია იქნება ასახული ამ შეთანხმებაში, მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებ, თუ ეს არ მოხდება, ანუ თუ არ ჩაიწერება ცალსახად ამ შეთანხმებაში ჩვენი ევროპული მისწრაფებების შესახებ, ეს არ იქნება ტრაგედია, იმიტომ რომ ასეთი მაგალითები არსებობს სხვა ქვეყნებთან დაკავშირებითაც, კერძოდ უკრაინასთან, როცა 2 წლის წინ მან პარაფირება მოახდინა სწორედ აი ამ ასეთი მსგავსი ასოცირების შეთანხმებისა და იქ არ ფიგურირებდა ეს, იმიტომ რომ არ იყო მზად იმ დროისთვის ევროკავშირი რომ ეს დაეფიქსირებინა. თუმცა ეს თუ არ ჩაიწერება, ჩვენ გავაგრძელებთ კვლავ ამ კურსს და ძალიან კარგად თუ შესრულდა ის ვალდებულებები, რასაც ავიღებთ, რა თქმა უნდა, მომავალ წლებში ეს გარდაუვალი პროცესია, უბრალოდ დღეს არ მოხდება მის ჩაწერა და აქვე მინდა განმარტო ძალიან მნიშვნელოვანი რამ თუ რას ნიშნავს ჩვენთვის ასოცირების შეთანხმება და ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმება ევროკავშირთან. თითოეული მოსახლისთვის, თითოეული მცხოვრებისთვის და მოქალაქისთვის საქართველოს. არსებობს კვლევა, რომელიც დაკვეთილი იყო ევროკომისიის მიერ ერთ-ერთი სერიოზული კონსალტინგური კომპანიისათვის, რათა შეეფასებინა შესაძლო გავლენა და შესაძლო შედეგი აი სწორედ ამ ვაჭრობის და ასოცირების შეთანხმების ძალაში შესვლის შემდეგ საქართველოზე. მასში არის ასეთი ციფრები, რომ თითოეული მოქალაქე და მთლიანად ქვეყანა მოიგებს ამითი. ლაპარაკია 4.3%-ის მეშეპეს ზრდაზე, ანუ ჩვენი შიდა პროდუქტი გაიზრდება 4.3%, სწორედ ამ შეთანხმების შემდეგ დაემატება ჩვეულებრივ ზრდას. ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენი ექსპორტი გაიზრდება ზოგადად 12%-ით, იმპორტი გაიზრდება 7.5%-ით. ლაპარაკია მოსახლეობის ხელფასების 3.6%-ით საშუალო ზრდაზე. ანუ ეს ნიშნავს, რომ ზოგ შეიძლება მეტიც კონდეს ეს და მაგრამ ზოგ დაახლოებით 3.6%-ით ზრდა ხელფასების. ეს ნიშნავს იმას, რომ უამრავი სფერო სექტორი ეკონომიკის ძალიან მოიგებს ამითი. გაიზრდება განსაკუთრებით ისეთი სექტორების და როგორც არის
მანქანათმშენებლობა და მეტალების ძირითადი პირველადი მეტალების ბიზნესი და სექტორი. ლაპარაკი გვაქვს ასევე იმაზე, რომ 4% მოსახლეობას მოუწევს სამუშაო სფეროს შეცვლა, იმიტომ რომ გარკვეული სექტორები, რა თქმა უნდა, წინ წავა და მას სჭირდება ახალი ტიპის მუშახელი. ასე რომ გითხრათ ერთი სიტყვით და რეზულტატი იქნება ძალიან დადებითი, როგორც მოსახლეობისათვის, ასევე მთლიანად ქვეყნის ეკონომიკური ზრდისთვის. არა, ამაზე ინფორმაცია მე ვერ მექნება, რადგანაც ეს არის ევროკომისიის შიდა დოკუმენტი, ამაზე მე ვარაუდებს ვერ გამოვთქვა, მაგრამ თუ იყო და ეხლა ამოღებული, რა თქმა უნდა ეს გამოწვეულია ალბათ იმ სკეპტიკური ქვეყნების მოთხოვნის გამო, რომლებიც ართვლიან ამ ეტაპზე საქართველოსთან, მოლდოვასთან, უკრაინასთან და ამ შემდეგ სწრაფი ინტეგრაციის აუცილებლობას. მაგრამ მეორე ვარიანტია, რა თქმა უნდა, რომელიც არანაირად არ გამოირიცხება, რომ ეს ასე იყო ყოველთვის, ანუ მომზადების პროცესში ამ პროექტისა და რახან არ იყო კონსენსუსი მიღწეული, არც არაფერი არ შეცვლა, უბრალოდ არ არის ტექსტში დღეს, მაგრამ შეიძლება გახდეს ამ ტექსტის ნაწილი თვითონ ვილნიუსის სამიტზე, რომელზეც რა თქმა უნდა სახელმწიფო მეთაურები ილაპარაკებენ ერთმანეთში, ან მის შემდეგ უკვე მომდევნო თვეებში ან წლებში. ჩვენს დემოკრატიულ განვითარებაზე დიდწილად არის დამოკიდებული ასოცირების შეთანხმების ჯერ ხელმოწერა, შემდეგ ძალაში შესვლა, იმიტომ რომ ნებისმიერმა პარლამენტმა ევროკავშირის წევრი ქვეყნისამ შეიძლება გადაწყვიტოს, რომ ჩვენ არ ვაკმაყოფილებთ დემოკრატიულ ნორმებს და არ გაუკეთოს რატიფიკაცია ამ ასოცირების შეთანხმებას. ასე რომ ჩვენ ძალიან მობილიზებულები უნდა ვიყოთ აი ამ მიმართულებებით, რომელიც სწორედ თქვენ აღნიშნეთ, იქნება შერჩევითი სამართალი, იქნება დემოკრატიული პროცესების განვითარება შიგნით, ინსტიტუტების მშენებლობა, ისე როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა და სხვა მიმართულებებით, იქნება სასამართლოს რეფორმა და ასე შემდეგ. ამ საკითხს არ ეხება, მაგრამ თვითმმართველობის რეფორმას საკმაოდ დიდი მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ მე რაც ვნახე ეს ბოლო პროექტი მთავრობის მიერ შემუშავებული, რომელიც შესულია პარლამენტში, არის ძალიან ნაჩქარევად მომზადებული, არ არის კარგად გათვითცნობიერებული ის საფრთხეები, რაც შეიძლება მოდიოდეს მისგან, იმიტომ რომ მასში გათვალისწინებულია ისეთი დაყოფა რაიონების და რეგიონების დონეზე, რომელიც შესაძლოა გარკვეულ ახალ კონფლიქტურ წყაროებს შეიცავდეს. აქედან გამომდინარე, აუცილებელია პირველი ამ პროექტის გაგზავნა ვენეციის კომისიაში და სტრასბურგში, სადაც ადგილობრივი თვითმმართველობის კონგრესი შეაფასებს მას, რის გარეშეც ჩვენი რეფორმა არ იქნება წარმატებულად აღიარებული, მათ შორის გავლენა იქნება ამას ევროკავშირის პოზიციაზე.